Ფოთში ნიკო ნიკოლაძის კოშკის ნაწილის შესაძლო დემონტაჟს სალომე ზურაბიშვილიც გამოეხმაურა. ტაძრის და ქალაქის აღსადგენად ნიკოლაძის კოშკი უნდა დაანგრიონ. ამისთვის მოუგონეს საბჭოთა მინაშენის სტატუსი. სინამდვილეში ნიკოლაძის სახელი უნდა გააქრონ ფიშობ. ამ გაქრობაში ჩემი ფაქტორიც ფიგურირებს. აქ მიშა ვერიტყვის ჩემი წინაპრებიო. ამითი უნდათ გააქრონ თავისუფალი ევროპელი ნამდვილი მშენებელი ქართველი მოღვაწის განუმეორებელი პიროვნებაც. ქონი ამ თავიანთი უვარგისი ოცნების შესრულება გაუჭირდებათ, რაც არ უნდა აჩქარებულ ტემპებში იმუშავონ. თქვენი დრო იწურება და ამაზედაც მოგიწევთ პასუხი, მოგეთხოვებათ პასუხი, აცხადებს ზურაბიშვილი. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის შესაძლო განადგურებაზე სიუჟეტი მეცხრე ხმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა.